მოგესალმებით. დღეს ჩვენ გადაცემათა ციკლის ისტორიული წიგნების მესამე ეპიზოდში წარმოვიდგენთ თანამედროვეობის ერთ-ერთი გამოჩენილი ისტორიკოსის გაბორ აგოსტონის წიგნს The Last Muslim Conquest: The Ottoman Empire and its Wars in Europe, რომელიც ქართულად შეიძლება ვთარგმნოთ როგორც უკანასკნელი მუსლიმური დაპყრობა, ოსმალეთის იმპერია და მისი ომები ევროპაში. გაბორ აგოსტონი ოსმალეთის ისტორიის მკვლევარია. მას ამ საკითხთან დაკავშირებით არაერთი მონოგრაფია და ათობით სტატია აქვს გამოქვეყნებული. შემთხვევითი არ არის, რომ აგოსტონი ამ წიგნს ოსმალეთის სულთნის მეჰმედ მეორის ფრაზით იწყებს. ან მე ავიღებ ამ ქალაქს, ან ეს ქალაქი ამიღებს მე, ცოცხალს ან მკვდარს. რასაკვირველია, სულთნის ეს სიტყვები კონსტანტინოპოლს მიემართებოდა, რომელიც მანამ ქალაქზე ოსმალთა გადამწყვეტ იერიშის წინ წარმოთქვა. მართლაც 1453 წლის 29 მაისს კონსტანტინოპოლი დაეცა. ბიზანტიის 1000-წლოვანმა იმპერიამ არსებობა შეწყვიტა, ხოლო მეჰმედმა სამოკვარი ოცნება აისრულა. რა თქმა უნდა, კონსტანტინოპოლის დაცემა ოსმალთა და ევროპელთა დაპირისპირების საწყის წერტილად ვერ ჩაითვლება. ოსმალებმა სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპაში დამკვიდრება მე-14 საუკუნის შუა ხანებში დაიწყეს. კონსტანტინოპოლის საბედისწერო ალყამდე მთელი საუკუნით ადრე. ამ პერიოდში მათ ბალკანეთის ნახევარკუნძულზე მდებარე არაერთი ქრისტიანული პოლიტიკური ერთეულის დაპყრობა და დამორჩილება მოახერხეს. რამდენჯერმე კი ევროპელ ჯვაროსანთა ერთი შეხედვით უძლებელი არმიებიც გაანადგურეს. თუმცა კონსტანტინოპოლის დაცემის მნიშვნელობის გადაფასება შეუძლებელია. ბევრი ევროპელი მას კონტინენტის ისტორიაში გადამწყვეტ მომენტადაც კი მიიჩნევდა, ერთგვარ მიჯნად, რომლის შემდეგაც დასრულდა შუა საუკუნეები და დაიწყო ახალი ხანა. ამ წიგნში დეტალურად არის მოთხრობილი ოსმალეთის აღზევების ისტორია. ამბავი იმის შესახებ, თუ როგორ გადაიქცა ოსმანის მიერ დაარსებული მცირე სამთავრო მსოფლიოს ერთ-ერთ უძლიერეს იმპერიად. თანაც ეს სულ რაღაც 250 წელში. იმპერიად, რომელიც გადაიჭიმა სამ კონტინენტზე. ამ წიგნში ჩვენ ვხედავთ ენერგიულ, ქარიზმატულ, შორსჭვერტელ სულთნებს, რომელთაც უძლებელი, ლამის, დაუმარცხებელი სამხედრო ძალა შექმნეს. ამავდროულად ჩვენ აქ ვხედავთ სუსტ, უნებისყოფო მმართველებს. იქნებიან ეს ბიზანტიის იმპერატორები თუ სხვადასხვა ბალკანელი ხალხის მეფეები და მთავრები, რომელთაც არაერთი საბედისწერო შეცდომა დაუშვეს, რაც მათ და მათ შთამომავლებს ტახტის დაკარგვად, ხოლო ბალკანელ ქრისტიანებს საუკუნოვან მონობად დაუჯდათ. ისტორიკოსი ყურადღებით აანალიზებს ყველა იმ გარემოებას, რამაც ოსმალებს ასეთი წარმატება მოუტანა. განიხილავს მათ მიერ ჩამოყალიბებული სისტემის უმთავრეს ბურჯებს, რასაც ახლად აღზევებული სახელმწიფოს რევოლუცია ეყრდნობოდა. აგოსტონი გვაცნობს როგორც ოსმალური ადმინისტრაციული სისტემის სპეციფიკებს, ისე მათი სამხედრო სიძლიერის ძირითად საფუძვლებს, მაგალითად დევშირმეს ბეკარას, როდესაც ქრისტიანული ოჯახებიდან ჭაბუკები ოსმალთა ლაშქარში ირიცხებოდნენ. საყურადღებოა, რომ მე-15 საუკუნის ბოლოს ოსმალებს საშუალოდ 40 ქრისტიანული კომიდან ერთი ახალგაზრდა გახლავდათ, რომლის საშუალო ასაკიც 13 წელი იყო. უნგრელი ისტორიკოსი იანჩერტა საჯარისო შენაერთების ჩამოყალიბების გარემოებებსაც ეხება. წერს მათი აღჭურვილობის წიგნისა და სხვადასხვა პერიოდში იანჩერტა ტრანსფორმაციის შესახებ. აღსანიშნავია, რომ თავდაპირველად მათი რაოდენობა რამდენიმე ასეულს არ აჭარბებდა, თუმცა უკვე მე-17 საუკუნის ბოლოს იანჩერტა რიცხვი 60,000-საც კი გადაცდა. ადვილი წარმოსადგენია, თუ რამხელა ტვირთი იქნებოდა მათი შენახვა ოსმალეთის ხაზინისათვის. აგოსტონი ყურადღებას ამახვილებს იმასეც, თუ როგორ განავითარეს ოსმალებმა სამხედრო ტექნოლოგიები, განსაკუთრებით კი артиლერია. ეს მათი ერთ-ერთი უპირატესობა იყო დიდი ხნის განმავლობაში. როგორც მოგეხსენებათ, артиლერიის როლი სამხედრო სფეროში, ისე როგორც ახლა, მაშინაც ძალიან დიდი იყო. ისტორიკოსის თვალთახედვის მიღმა არც იდეოლოგიური საკითხები და რელიგიური დაპირისპირება რჩება. ქრისტიანებთან ბრძოლა და წმინდა ომი ოსმალეთის სულთნებისათვის ლეგიტიმაციის უმნიშვნელოვანესი წყარო და მობილიზაციის შესანიშნავი საშუალება იყო. როგორც აგოსტონი სრულიად მართებულად შენიშნავს, თანამედროვე მკვლევარები დიდ ყურადღებას უთმობენ იმ პრაგმატულ თანამშრომლობას, რომელიც არსებობდა ქრისტიან და მუსლიმ მმართველებს შორის გვიან შუა საუკუნეებსა და ადრეულ ახალ ხანაში. რა თქმა უნდა, ისინი იკვლევენ კულტურულ კავშირებსაც. ეს მისასალმებელია, თუმცა ზედმეტად შესაძლებელი მაინც არ არის. ჩვენ უნდა გვესმოდეს რელიგიური ანტაგონიზმის ის დონე, რომელიც მაშინ არსებობდა. ბევრ შემთხვევაში, სწორედ ეს რელიგიური ანტაგონიზმი იყო პოლიტიკის უმთავრესი წარმმართველი და განმაპირობებელიც კი. უნგრელი ისტორიკოსი განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს სულთან სულეიმან პირველს. ამ მმართველის მოღვაწეობის პერიოდში ავიდა ოსმალეთის იმპერია თავისი არსებობის ზენიტში. სწორედ სულეიმანი იყო ის ოსმალო მმართველი, რომელმაც გადალახა ბარიერი, რომლის დაძლევასაც მისი წინამორბედები 150 წლის განმავლობაში ვერ ახერხებდნენ. საუბარია უნგრეთის სამეფოზე. მე-14 საუკუნის ბოლოს, როდესაც ოსმალური საფრთხე რეალური გახდა, უნგრეთის სამეფო კარზე საკმაოდ კომპლექსური თავდაცვითი პოლიტიკა შეიმუშავეს, ხოლო მისი რეალიზაციის მიზნით ციხესიმაგრეთა მთელი ჯაჭვი ააგეს, რომელიც მომდევნო საუკუნენახევრის განმავლობაში ევროპას თურქული საფრთხისაგან იცავდა. მაგრამ 1826 წელს მოჰაჩის ბრძოლაში საუკუნენახევრიანი დაპირისპირებით გამოფიტული უნგრეთის სამეფო დამარცხდა. ამიერიდან უნგრეთი ევროპის ფარის ფუნქციას ვეღარ შეასრულებდა. პრაქტიკულად მომენტალურად უნგრეთის ტახტზე პრეტენზია გამოაცხადეს ჰაბსბურგთა დინასტიის წარმომადგენლებმა. მართლაც მათ წმინდა სტეფანეს გვირგვინის დაიდგეს თავზე. მაგრამ ჰაბსბურგებს მემკვიდრეობად ერგოთ არა მხოლოდ უნგრეთის ვრცელი მიწები, არამედ ის ფუნქციაც, რომელსაც საუკუნენახევრის განმავლობაში უნგრეთი ასრულებდა. ამიერიდან სწორედ ჰაბსბურგებს უნდა შეეკავებინეთ ოსმალთა წინსვლა ცენტრალურ ევროპაში.
მომდევნო 2 საუკუნის განმავლობაში ჰაბსბურგთა და ოსმალთა დაპირისპირება გარდამავალი უპირატესობით მიმდინარეობდა. ამ დაპირისპირების პირველი ფართომასშტაბიანი აქტი ვენის ალყა იყო 1829 წელს სულთანმა სულეიმან პირველმა ვენის აღებას სცადა. უნდა აღინიშნოს, რომ ეს ქალაქი ჰაბსბურგთა ძალაუფლების სიმბოლო იყო. გაივლის 154 წელი და ოსმალები კიდევ ერთხელ ცდიან ვენის აღებას. 1683 წელს მათ ისევ შემოარტყეს ალყა ამ ქალაქს, თუმცა ამჯერადაც დამარცხდნენ. ვენას და კასტილის ფიასკო ოსმალებისთვის კატასტროფის ტოლფასი აღმოჩნდა. მომდევნო 16 წლის განმავლობაში მათ ცენტრალურ ევროპაში დაკარგეს იმ ტერიტორიების უდიდესი ნაწილი, რომელიც წინა 150 წლის განმავლობაში დაიპყრეს. გარდა ამისა, მათ ძლიერ დანაკარგები განიცადეს ბალკანეთის ნახევარკუნძულზეც. მე-18 საუკუნის პირველ ნახევარში ოსმალეთის დაღმოსვლა გაგრძელდა. მათ კიდევ უფრო მეტ ტერიტორიები დაკარგეს და რაც მთავარია, ისინი აღარ წარმოადგენდნენ ეგზისტენციალურ საფრთხეს ევროპისათვის. სწორედ აქ მე-18 საუკუნის პირველ ნახევარში ასრულებს გაბორ აგოსტონი საკუთარ წიგნს. უნგრელი ისტორიკოსი განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს იმ საკითხის კვლევა-ძიებასაც, თუ რამ განაპირობა ოსმალეთის იმპერიის დასუსტება. გამოთქმული რამდენიმე საყურადღებო მოსაზრებას. მე პირადად შევჩერდებოდი რამდენიმე ძალიან საინტერესო ინფორმაციაზე, რომელიც მოყვანილი აქვს გაბორ აგოსტონს. ჩვენ ავხედოთ მე-15-მე-16 საუკუნეებში მოღვაწე ევროპელი მოგზაურებსა და დიპლომატების ჩანაწერებს, რომლებიც გარკვეულწილად შურითაც კი შეჰყურებენ ოსმალებს და აღიარებენ მათ სამხედრო უპირატესობას. ამავდროულად მე-18 საუკუნეში ვითარება სრულიად შეიცვალა. ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ ამ პერიოდში მოღვაწე ოსმალო სახელმწიფო მოღვაწეების ჩანაწერები, სადაც ისინი დანანებით აღნიშნავენ, რომ როგორც სამხედრო სფეროში, ისე სახელმწიფოს მოწყობის თვალსაზრისითაც ოსმალეთი ძლიერ ჩამოუვარდება ევროპას. როგორც ამ წიგნის სათაურიდანაც ჩანს, გაბორ აგოსტონის ინტერესის უმთავრესი სფერო ევროპელთა და ოსმალთა დაპირისპირება, მაგრამ მისი ყურადღების მიღმა არც ოსმალთა ახლო აღმოსავლური პოლიტიკა დარჩენილა. ამ წიგნში თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ ომებს ოსმალთა და სეფიანთა ირანს შორის. უნგრელი ისტორიკოსი მხოლოდ ისტორიული ფაქტების გადმოცემით არ შემოიფარგლება. როდესაც იგი ჩვენ აგვიწერს ჩალდირანის ბრძოლას, იგი საუბრობს არა მხოლოდ ამ ბრძოლის პერიოდებზე, არამედ იმ მნიშვნელობაზეც, რომელიც ამ სამხედრო დაპირისპირებას ჰქონდა და რომელმაც პრინციპში განსაზღვრა კიდეც ახლო აღმოსავლეთის ბედი უახლოესი რამდენიმე საუკუნის განმავლობაში. ქართველი მკითხველისათვის ამ წიგნში ყველაზე საინტერესო ალბათ მაინც ის მონაკვეთები იქნება, სადაც გაბორ აგოსტონი საქართველოს შესახებ წერს. მკითხველი სასიამოვნოდ გაყურებული დარჩება, თუ რამდენად კარგად იცნობს უნგრელი ისტორიკოსი ჩვენ ისტორიის ამ მეტად რთულ მონაკვეთებს. იგი კარგად იცნობს იმ პოლიტიკას, რომელსაც ოსმალეთის იმპერია ატარებდა სამხრეთ საქართველოს დაპყრობის შემდეგ. აღწერს იმ პრივილეგიებს, რომელთაც ოსმალური ხელისუფლება ანიჭებდა გამოსნილებულ ქართულ ფეოდალებს. ამ ფაქტს უნგრელი ისტორიკოსი განიხილავს როგორც ოსმალური პოლიტიკის მოქნილობის თვალნათელ დადასტურებას. ქართველები ხშირად აღნიშნავთ ხოლმე, თუ რამდენად მძიმე იყო ჩვენი წინაპრებისათვის ოსმალთა წინააღმდეგ ომი. ჩვენ ვიხსენებთ იმას, თუ რამხელა მსხვერპლი გაჩანაგება მოჰყვებოდა ხოლმე ოსმალურ აგრესიას. მაგრამ გაბორ აგოსტონის ეს წიგნი გვაჩვენებს ისტორიის მეორე მხარესაც. აქედან ჩვენ ვიგებთ, თუ როგორ უჭირდათ საკუთრივ ოსმალებსაც ქართველების წინააღმდეგ ომი, რამხელა ხარჯების დაღება უწევდათ მათ და ზოგიერთ შემთხვევაში ამ ომში უკვე ვერავითარ აზრს ვეღარ ხედავდნენ. ოსმალეთის დიდი ვეზირი სინიან ფაშა მე-16 საუკუნის ბოლოს წერდა: მას შემდეგ რაც ციხესიმაგრეები ავაგეთ, საუბარია საქართველოზე. დავიკავეთ თუ არა ერთი სოფელი მაინც, სადაც ორი სახლი დგას. ერთი აღჭა, ეს ფულის ერთეულია, მივიღეთ თუ არა შემოსავლის სახით. ჩემს გონებას არ ძალუც იმის გაგება, თუ რა ტიპის დაპყრობაა ეს. ჩიოდა დიდი ვეზირი. გაბორ აგოსტონი ამ წიგნში ბევრ სხვა მნიშვნელოვან საკითხსაც მიმოიხილავს. მათ შორისაა ფინანსები. მოგეხსენებათ, ამა თუ იმ ომისა თუ სამხედრო კამპანიის წარმატების დასასრულებლად ფინანსებს გადაწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდათ. ამდენად აგოსტონი ამ საკითხს სპეციალურად უღრმავდება და ძალიან საინტერესო მიგნებებს გვთავაზობს. უნგრელი ისტორიკოსი ეხება ისეთ საკითხებსაც, როგორიცაა მაგალითად ოსმალური ადმინისტრაციული პრაქტიკები და მათ მიერ ჩატარებული აღწერები. ეს აღწერები ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია, რადგან ძალიან საინტერესო საყურადღებო ინფორმაციას გვაწვდის ამ პერიოდის ოსმალეთის იმპერიის მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ, მათ შორის იმ რეგიონებზეც, რომლებიც ოდესღაც ქართველებით იყო დასახლებული და საქართველოს შემადგენლობაში შემოდიოდა. ამ წიგნში ჩვენ ასევე ვკითხულობთ ევროპელთა და ოსმალთა შორის არსებულ დიპლომატიურ ურთიერთობებზე, ეტიკეტზე და მის ტრანსფორმაციაზე საუკუნეების განმავლობაში. გაბორ აგოსტონი მიმოიხილავს ოსმალეთის იმპერიის ეთნიკურ, რელიგიურ და ენობრივ შემადგენლობასაც. ამ წიგნში კიდევ ბევრი სხვა საინტერესო საკითხია განხილული, რომელთაც ჩვენ დროის სიმცირის გამო ვერ შევეხებთ. ერთი რამ ცხადია, გაბორ აგოსტონის ეს წიგნი ისტორიკოსთათვის და ზოგადად ისტორიის მოყვარულთათვის ნამდვილი მიგნება. ამდენად ყოველდღიურთაგანს ურჩევ, გაეცნოს ამ წიგნს და მიიღოს ძალიან დიდი სიამოვნება. თქვენ კი გამოიწერეთ ჩვენი არხი. წინ კიდევ მრავალი საინტერესო ეპიზოდი გელით.